დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში დავხატავ პეიზაჟს. მინდა რომ აგიხსნათ რამდენიმე წესი, რომელიც დაგეხმარებათ, რომ მარტივად გადმოსცეთ სივრცის ეფექტი თქვენ ნახატში. ხატავ აკრილის აღებავით, შეგიძლიათ გამოიყენოთ გუაშიც. თავდაპირველად ვაკეთებ ცას. ზემოდან ვიწყებ ოდნავ მუქ ტონალობას და ქვემოთ ნელ-ნელა ვაღიარებ და გადამყავს ვარდისფერ ფერში. ფუნჯით შემოხაზე მთები და ეხლა დავიწყებ დაფერვას. იმისათვის რომ მივიღო კარგი სივრცე და პერსპექტივი, მთა რომელიც უფრო შორს არის, იმას გავაკეთებ ღიას, ხოლო ნელ-ნელა გავამუქებ. ეს ხერხი შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერ სხვა ნახატის ხატვის დროსაც. ხეს დახატოთ წყალს არ აქვს მნიშვნელობა, საგანი რაც უფრო შორს იქნება ჩვენი თვალისგან, უნდა გააკეთოთ უფრო ღია, ხოლო რაც უფრო ახლოს არის, უფრო მუქი. ამითი მივიღებთ სივრცის ეფექტს. აკრილი არის ძალიან მარტივი საღებავი და საშუალებას გვაძლევს რამდენიმე ფენა გადავატაროთ. ეხლა ვიწყებ მეორე ფენის დაფერვას, რადგან ჩემი მთები გავხატა უფრო კონტრასტული და უფრო მკვეთრი.
გააჭირეთ subscribe-ს, რომ არ გამოწვევით ჩვენი მომზადო ვიდეოები. ასევე თქვენი ნამუშევრები